შინაგან საქმეთა სამინისტრომ ლანჩხუთში ზურაბ კვირკველია დააკავა, რომელმაც 15 აგვისტოს ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა საგენტო ინფო ლანჩხუთის ბიუროს ოპერატორ დავით ჩავლეიშვილს. ნაციონალური მოძრაობის აქტივისტმა ოპერატორს თავში ჩაარტყა და კამერა დაუმტვრია. ოპერატორს გატეხილი აქვს შუბლი და დაზიანებული აქვს თვალი. შემთხვევა მაშინ მოხდა, როდესაც ლანჩხუთის გამგეობის წინ სარდენტოს გადამღები ჯგუფი გამოჩნდა. ფართო თვითმხილველებიც ჰყავს. ერთ-ერთი მათგანი-გურია-ნიუსის ჟურნალისტი იხსენებს, რომ ინციდენტის შემდეგ გამგებლის მოადგილეს არაადეკვატური რეაქციები ჰქონდა, ის ისტერიულად იცინოდა და ამბობდა, რომ არაფერი დაუნახავს. აღძრულია საქმე ადმინისტრაციულ სამართალდამღოვის კოდექსის 166-ე მუხლით. ზურაბ კვირკველიას 20-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა შეეფარდა, რასაც კატეგორიულად აპროტესტებს დაზარალებულის ადვოკატი. ის აცხადებს, რომ საქმე ეხება სისხლის სამართლის დანაშაულს. საქმე აღიძრა 155-ე მუხლით. ეს არის სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსით გათვალისწინებული მუხლი, რომელიც ჟურნალისტური საქმიანობისათვის ხელი შეშლის შემთხვევაში სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობის დაკისრებას ითვალისწინებს. დღეს უკვე ირკვევა, რომ მუხლი გადაკვალიფიცირდა უფრო მსუბუქ მუხლად და გახდა ადმინისტრაციული სასჯელი დაეკისრა 20-დღიანი პატიმრობა. თვლით, რომ ეს უბრალოდ არის აბუჩად აგდება ჟურნალისტების, ეს არის წახალისება ძალადობის. ზურაბ კვირკველია სამართალ დამღობად ცნეს ადმინისტრაციული კოდექსის 166-ე მუხლით, ანუ წვიმანი ხულიგნობი, რაცა ჩვენ არ ვეთანხმებით. ფინაიდან მის მიერ ჩადენილი ქმედება არის სისხლსამართლის კოდექსით გათვალისწინებული, ანუ ჟურნალისტური საქმიანობის ხელის შეშლა ჩადენილი ძალადობით. ამისთვის ფაქტთან დაკავშირებით ჩვენ შესაბამის საჩივრებს წერთ და მიმართავთ ყველა შესაბამის უწყებას.